Malaiziaში დაკავებული ერთ-ერთი ქართველი სასამართლო პროცესი დღეს გაიმართება. ბაბუძა გორდაძის საქმის მოსმენა რამდენიმე საათში დაიწყება, თუმცა ბრალდებულს ადვოკატი კვლავ არ ჰყავს. მალაიზიელი იურისტებთან მოლაპარაკება კი ამ დრომდე მიმდინარეობს. საქართველოს ორ მოქალაქეს, ბაბუძა გორდაძესა და დარეჯან კოხტაშვილს, მალაიზიელმა სამართალდამცველებმა ოქტომბერში ნარკოტიკების რეალიზება დასდეს. ბრალად აღნიშნული დანაშაული კი ადგილობრივი კანონმდებლობით სიკვდილით დასჯადია. საქმეში გადამწყვეტი ქიმიური ექსპერტიზის დასკვნა იქნება, რომელიც ორ თვეში გახდება ცნობილი. ამის შემდეგ დადგინდება, იცოდნენ თუ არა საქართველოს მოქალაქეებმა, რომ მალაიზიაში სურათების ნაცვლად ნარკოტიკული საშუალება გადაჰქონდათ. დაკავებულები ბრალს არ აღიარებენ და ამტკიცებენ, რომ ნარკოკარტერის სქემას ემსხვერპლნენ. დარეჯან კოხტაშვილის სასამართლო პროცესი 13 დეკემბერს უნდა შედგეს. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის ნინო კალანდაძის განცხადებით, ქართული წარმომადგენლობა მალაიზიასთან მოლაპარაკებას კვლავ განაგრძობს, თუმცა იმედი ნაკლებია. დელეგაციის წევრები უკვე შეხვდნენ ორივე ბრალდებულს და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებლად შეაფასეს. ინფორმაცია, რომელიც მათ დაკავებულებისგან მიიღეს, სრულად ემთხვევა იმ ინფორმაციას, რომელიც ხელთ აქვს საქართველოს იუსტიციის სამინისტროს პროკურატურაში წარდგენილი მასალების ნამდვილობა რეალურად დაადასტურეს ამ ქალბატონებმა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კიდევ დამატებითი კვლევები ჩატარდება, ისევე როგორც ქიმიური ექსპერტიზა არის დაგეგმილი და მისი შედეგები ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენ ყველა ჩვენს ხელთ არსებულ ბერკეტს ვიყენებთ, თუ როგორც დიპლომატიურს, ისე იურიდიულს, იმისათვის, რომ ჩვენ ამ პირებს შესაძლებლობა მივცეთ თავიდან აიცილონ მალაიზიის უმაღლესი სასჯელი, რომელიც არის გათვალისწინებული. სამწუხაროდ გარანტია შედეგებზე, რა თქმა უნდა, არ აგვაქვს, იმდენად რამდენადაც ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მალაიზიის სასამართლოს მიერ მისაღები გადაწყვეტილება.